ბოლო პერიოდში საქართველოში არასრულწლოვანთა ქორწინება ძალიან აქტუალური გახდა, განსაკუთრებით ეთნიკურ უმცირესობებში. აღნიშნულ თემაზე არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიცია საზოგადოებასთან შეხვედრებს მართავს. ნაადრევ ქორწინებასა და მის შედეგებზე მრგვალი, მაგიდა თელავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრშიც გაიმართა, რომელშიც როგორც სამთავრობო, ისე არასამთავრობო სექტორი იღებდა მონაწილეობას. შეხვედრის მიზანი თემის აქტუალობის გაზრდა და საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაა. მსგავსი შეხვედრები ჩატარდა საგარეჯოსა და დედოფლის წყაროში, ხოლო შემდეგ უკვე ყვარელში, ლაგოდეხსა და გურჯაანში გაიმართება. პროექტი, რომელიც ეთნიკურ უმცირესობებში არასრულწლოვანთა ქორწინების პრევენციას ითვალისწინებს, დაფინანსებულია ქალთა ფონდი საქართველოში მიერ. ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალური გახდა ეს საკითხი საქართველოში. არასრულწლოვანთა ქორწინება უარყოფითად მოქმედებს გოგონების როგორც ფსიქოლოგიურ, სოციალურ, ეკონომიკურ მდგომარეობაზე. მოვიწვიეთ საზოგადოება, რომელთან ერთად ჩვენ გადავწყვეტ შევიმუშავებთ სტრატეგიას, თუ როგორ შეიძლება ხელი შეუშვალოთ და მივიყვანოთ ეს ყველა ადრესატამდე, რომ ადრეული ქორწინება არ არის სასურველი. დღევანდელი შეხვედრა ითვალისწინებს ადრეული ქორწინების პრევენციის ღონისძიების გატარებისთვის საზოგადოებაში საუბრების წარმართვას დიალოგის რეჟიმში და ეს უკვე არის მესამე მრგვალი მაგიდა, რომელიც კახეთის რეგიონში ტარდება. მეტი გვაქვს, რომ თემის აქტუალობას გავზრდით, რათა ცნობიერება ამაღლდეს მოსახლეობაში.